გამარჯობა, ეთერში ატყის სტუმარი, მე ვარ თეა დაიშვილი. გათავისუფლეთ სააკაშვილი, გათავისუფლეთ საქართველო, გათავისუფლეთ სამყარო რუსული იმპერიალიზმისგან. Ამ სათაურით სტატიას საქართველოს მესამე პრეზიდენტზე უკრაინელი კიევ პოსტი აქვეყნებს. სტატიის ავტორი ბრიტანელი ჟურნალისტი კლაუდია პალაცო თვლის, რომ მიხეილ სააკაშვილის ბედი ახლა არა მხოლოდ საქართველოს ბედს, არამედ მთლიანად იმ ტერიტორიის ბედს განსაზღვრავს, რომელიც ოდესღაც საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში შედიოდა. Მაშინ, როცა სააკაშვილი ციხის საავადმყოფოშია, საქართველოს სავსეა გაქცეული რუსებით, იმ ხალხით, რომელთა მთავრობასაც ქვეყნის 20% ოკუპირებული აქვს. ავტორი წერს, რომ საქართველოს მთავრობა ახლა განიხილავს ოკუპანტ რუსეთთან ფრენების აღდგენასაც კი. რუსეთს კი დიდი ხანია სურს სააკაშვილის მოკვლა, რადგან ის წარმოადგენს ეპოქას მის სწრაფებას. კლაუდიო პალაცოს აზრით, რუსეთს არაფერი აბრაზებს ისე ძალიან, როგორც ხალხის კანონიერი სწრაფვა დამოუკიდებლობისა და თავისუფლებისკენ რუსული პოლიტიკისგან შორს. Am stat în școală, dacă ჩვენ ვიცით მმართველი პარტიის მოსაზრება და თავმჯდომარის აზრი. ყობახეთის გულშემატკივრობამ რუსული ტერორისტული რეჟიმის მიმართ გამოხმაურება საქართველოს დასავლელ პარტნიორებში სპოვა. დევიდ კრამერი, ჯორჯ ბუშის გლობალური პოლიტიკის ინსტიტუტის დირექტორი, ყობახეთის მხრიდან გლობალური ომის პარტიის მინიშნებებმა საკმაოდ გააოცა. უცნაურია, რუსეთის მიერ ოკუპირებულ ქვეყანაში პოლიტიკოსი აკეთებდეს მსგავს განცხადებებს მოსკოვის თავდასხმის შესახებ ბახმუტთან დაკავშირებით და გლობალური ომის პარტიაზე საუბრობდეს, რაც კრემლს ახარებს. Რა არის ამის მიზანი? კითხულობენ ვაშინგტონში. Ომის პარტია ნამდვილად არსებობს უკრაინის წინააღმდეგ, რა თქმა უნდა. Მას პუტინი მართავს. Მან დაიწყო და აგრძელებს ამ ომს უკრაინაში. Არსებობს იმ ადამიანების კოალიცია, თუ გნებავთ პარტია, რომლებიც უკრაინას მხარს უჭერენ გადარჩენისთვის ბრძოლაში. მათი უმეტესობა საქართველოს უჭერდა მხარს 2008 წელს. Ну თუ ირაკლი კობახიძე საქართველოს მთავრობის წარმომადგენელი ფიქრობს, რომ მაშინ ვცდებოდით, რადგან ახლა როგორც ჩანს, ის ჩვენს უკრაინისადმი მხარდაჭერას ეწინააღმდეგებს. Ასე გამოეხმაურა შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ყოფილი თანაშემწე და გავლენიანი დიპლომატი დენიელ ფრიდი ქართული ოცნების თავმჯდომარის განცხადებებს გლობალური ომის პარტიის შესახებ, გლობალური პარტიის ინტერესების შესახებ. Ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე კი ამბობს, რომ მხოლოდ განცხადებები დასავლეთიდან აღარ არის საკმარისი. ყობახიძის წინააღმდეგ სანქციებია საჭირო. პუტინის ლაქია ყობახიძე იმსახურებს იყოს სიმონიანის და სალავიოვის გვერდით და მოხვდეს სანქცირებულთა სიაში, თქვა დღეს საგანგებო ბრიფინგზე ლევან ხაბეიშვილმა. ყობახიძე საკუთარი განცხადებებით ცდილობს ღალატის და ლაჩრობის გამართლებას, რომელსაც აქვს ადგილი თავად ხელისუფლების მხრიდან. Მან იკადრა ისეთი რამ, რასაც რუსი პროპაგანდისტებიც კი აღარ ამბობენ, რომ თითქოს რუსეთს აქვს წარმატება, უპირატესობა ამ ომში. ეს კიდევ ერთი ოპოზიციური პარტიის სტრატეგია აღმაშენებელის თავმჯდომარის გიორგი ვაშაძის განცხადება, რომელიც უკრაინაში პუტინის სასტიკი ომის დაწყების წლისთავზე ადამიანებს საპროტესტო აქციაზე გამოსასულად უკრაინის მხარდასაჭერად მოუწოდებს. Ეს 24 თებერვალს მოხდება. Მაშასე ამ საკითხებზე ვისაუბრებ ჩვენს გადაცემაში თამარ კორძაია, პარლამენტის დამოუკიდებელი დეპუტატი, გიგი კუბლაშვილი საქართველოს ყოფილი ელჩი უზბეკეთსა და ტაჯიკეთში, დიპლომატთა კლუბის წევრი არის ჩვენი სტუმარი. Ჩვენი გადაცემა უნდა დავიწყოთ პარლამენტის დამოუკიდებელი დეპუტატით თამარ კორძაიასთან გადავალ კითხვებით. ქაბატონ თამარ, მოგესალმებით და მადლობა. მადლობა, რომ დაბრუნდით აქტიურ დღის წესრიგში, პოლიტიკურ დღის წესრიგში. უგულისხმობ, დიდი ხანია არ ჩანდით ტელეკამერებთან, პარლამენტში ხედავდით ყოველთვის. ქაბატონ თამარ, მე მინდა დავიწყო იმ შეფასებებით, რომელიც ისმის დღეს ვაშინგტონიდან. როგორ ფიქრობთ, შეერთებული შტატების გავლენიანი დიპლომატები, თინკთენკები რას შეიძლებოდა გაეღიზიანებინა გუშინ ირაკლი ყობახიძის განცხადებების შემდეგ? Პირველ რიგში მე მინდა სამძიმარ გამოვხატო ოლეგ ვასილოვის წარმოუდგენელს გამო და პარალელი გავავლო თქვენს ასე ვთქვათ შესავალ სიტყვასთან და მიმართებაში, იმიტომ რომ ეს არის ის ადამიანი, რომელიც
დიდი ხანია საქართველოში არის და საქართველოში არის იმიტომ, რომ მას არ შეეძლო მიიღო რუსეთის პოლიტიკა და პუტინის პოლიტიკა და ის ხედავდა საქართველოში სწორედ ისეთ ქვეყანას, როგორშიც კლაუდიო პალაცო საუბრობდა და თქვენ ციტირებით, ხო? ანუ ის წამოვიდა ქვეყანაში, რომელიც იბრძოდა თავისუფლებისთვის, რაც ასე მიუღებელია რუსეთისთვის და რუსული იმპერიისთვის. ამიტომაც თუ ვისაუბრებთ საქართველოში მყოფ რუსებს, ხო, მე ვისურვებდი, რომ ისინი ყოფილიყვნენ ისეთი სულისკვეთების, როგორიც იყო ბატონი პამფილოვი. მეც ვუერთდები ამ სამძიმარს ოლეგ პამფილოვთან დაკავშირებით. ის ჩვენი ყველას მეგობარი იყო, ყველას ჩვენი პამფილოვი, რეპორტიორების საზღვრებს გარეშე ამ ორგანიზაციის დამფუძნებელი, რომელსაც ალბათ ყველა ეროვნების მისაკუთრება შეეფერებოდა, იმიტომ რომ ოლეგმა სანდროც კი დაირქვა საქართველოს მოქალაქე, იყო საქართველოს უდიდესი გულშემატკივარი და 20 წელზე მეტია ის პრაქტიკულად დევნილი და გამოქცეულია პუტინის რეჟიმიდან და ყოველდღიური გარდაცვალება იყო შოკის მომგვრელი დღეს. ამის თქმა მინდა და მეც, რომ თუ ვინმე ტოვებს რუსეთს, მინდა რომ ასეთი სულისკვეთებით ტოვებდეს, ან ყოველ შემთხვევაში თუ იქ ვერ იბრძოლებს იმხაურ რეჟიმის წინააღმდეგ, ყოველ შემთხვევაში ამ სულისკვეთებით ტოვებდნენ თავიანთ სახელმწიფოს, თუ უკიდურესი იძულება აქვთ ამისი. ეხლა რაც შეეხება შეფასებებს, ძალიან სამწუხაროა, მე ერთი რამე ვიცი, უბრალოდ ჩვენი კოლეგები ყველა როდესაც უცხოეთში დადიან ვიზიტებზე, ქართული ოცნება იქ ასე არ ლაპარაკობს რუსეთის ომთან დაკავშირებით და მისი ტექსტები ქვეყნის შიდა პოლიტიკური მოხმარებისთვის და გარე პოლიტიკური მოხმარებისთვის არსებითად განსხვავდება ერთმანეთისაგან, მაგრამ იქ სამწუხაროდ რატომღაც გონია თუ რა არ ვერ გავიგე, ამ შემთხვევაში შიდა პოლიტიკის ტექსტებსაც იგებენ ჩვენი პარტნიორი სახელმწიფოები. გავიგე თამარ, აი ძალიან უცნაურია ეხლა რაც თქვენ თქვით, ხო, სხვებისგანაც გამიგია და მომისმენია იგივე დამსწრების მოსაზრება, თქო როგორ ლაპარაკობს ყობახიძე ან ღარიბა, ყობახიძე არა, უფრო ღარიბაშვილი, მაგალითად უცხოელ პარტნიორებთან. მისი გამოსვლები გაცილებით უფრო კორექტული არის საზღვარგარეთ, ვიდრე თვითონ საქართველოში და არ ვიცი, საქართველოს მოსახლეობას ერჩიან და გარეთ მოყვარეს უბრმავებენ თვალს, თუ ასე დავიწროებულ სამყაროში, სადაც ინტერნეტით იმავე წამს შეგიძლია გაიგო რას ამბობს სხვაგან შენი პარტნიორი, ვისაც ყუებენ ამით, ვინ ანუ ვინ ტყუდება მაშინ, თუ შეგიძლიათ რომ ახსნათ ეს ფენომენი. ჩემი აზრით არავინ არ ტყუდება, იმიტომ რომ ყველა კვლევა ადასტურებს, რომ რუსეთი მაინც არ არის სასურველი სახელმწიფო ჩვენ ქვეყანაში. ხო, ყველა საქართველოს მოქალაქეებს ძალიან კარგად ესმით, ვინ არ რა სახელმწიფოა რუსეთი და ამ 80%-ში რა თქმა უნდა მათი ამომრჩევლებიც შედიან. ბუნებრივია, ამიტომ აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ ქართული ოცნება თქო იგივე წინაშე რაღაც ფორმით ცდილობს ასიამოვნოს რუსეთის ქებით საკუთარ მოქალაქეებს. მე მგონია, რომ აქ უფრო სხვა არის მათი მესიჯი, რომ ითამაშონ ყველაზე უფრო სათუთ ემოციებზე ადამიანს, შიშზე, იმიტომ რომ ომი არავის არ გვინდა და მუდმივად იმის ხაზგასმა, რომ აბა ომი გინდათ, ეხლა შეიცვალა მესიჯით, რომ ომს ავარიდებთ ქვეყანას და ასე შემდეგ. ერთი და იგივე სხვა ერთი მესიჯია. ეს არის ერთადერთი მესიჯი. ეს კარგად დამუშავებული მესიჯია, თუ მართლა ასე ჯერათ ამ ადამიანებს, რომ რაღაცას გადაარჩენ. ჩემი აზრით ეს არის კარგად დამუშავებული მესიჯი, რომელიც ადამიანის ემოციებზე მუშაობს. ეხლა შედეგი როგორ და ადამიანი ასე ვთქვათ ყურადღება ვივიქციოთ, ხო, პირველი მისი ემოცია უნდა გამოვიწვიოთ, ამას რავის ნებისმიერ ფსიქოლოგის ლექციას თუ მოუწვენ და შესაბამისად აქ ისინი უკვე რამდენიმე წელია შიშის ემოციით ცხოვრობენ ქვეყანაში. მაგალითად, სანამ მიხელ სააკაშვილს დაიჭერდნენ, აი მიშა ჩამოვა და ციხეები და აი მის ეფემერული საფრთხის შექმნა, რომ მიშა ჩამოვა და იგივე ქვეყანას და აბუნტებს და გადაატრიალებს. სააკაშვილი უკვე აღარ გამოდგება მათთვის აი ამ საფრთხის რა ქვია მაჩვენებლად და რაღაც საფრთხის შემცველად, მათ რა უქნეს ეს საზოგადო, სწორედ ის რომ არ ვილაპარაკოთ ამ საკითხებზე დღეს და მათი ძალაუფლება შენარჩუნებულ იქნას, მათ ახალი მტერი მონახეს, ახალი საფრთხე შექმნეს უფრო სწორად და ამ საფრთხეზე აპელირებენ მუდმივად, რომ აი ეხლა ოპოზიციას სურს რომ ომი დაიწყოს ქვეყანაში, რუსეთი დიდი ქვეყანა დაიწყებს ომს და ამ დროს რა ქვია ევროპელები ჩვენ ახლა ვეღარ ვიშველიან. მაგრამ ხომ არსებობს კონტრშეკითხვა, ნახევარი მსოფლიო, მთელი ცივილიზებული დასავლეთი არის ჩართული და ეხმარება უკრაინასთან. რომელი სად გაიხსნა მეორე ფრონტი?
Arsene me ora prodi argasnila, ratkma unda, da, uframetit supralot, mângonia ruhărhului, aset sa ugari mașinul, de să-ți storot gușini, om s-o plus cu la gușini, la gușini, la ucrainis prezident, s-o plus lidere, bihtoibian, perse adgomit, bihtoibian, masvenen perse adgomit. Da, usmene, arăm holot, bihtoibian, perse adgomit. Roța, Zelenski, si tu idgam, odio, da, perse idgam, teli Europarlament. Sorry, magazin se obrăm. Hoda, Adamian, eu nu-i ce-am gândit, au ieșit pe lumea, ce-i debă, da, mare. Tebi. Meti, da, va persa arithom, ho, șmaz, meti, ara persa arithom, în Ucraina, lebi, anu. Sak Marisia, Gekos, Gambede, Ovede, Kwaru, Kupok, sau ieșit pe lumea, am să fiu eu, da, șes, gurdi. Da, sam cuharit, ce-i namaze, avula, paragot, ce-i namaze, ce-i namaze, ce-i gândam, ce-i doba, ce-i gândam, ce-i doba, Ucraina, le-a să-ți undă, ce-i doba, e spățal safa. Da, cum? Ele sunt, ce-i doba, da, ara normal, ure, sau pare, sa, tot, imaze, ure, vine, ce-i doba, da, e tu, greu, baru, da. Meci, da, tu, ești brzolat, stored, ce-i doba, ești tu, sari, ești tu, doba, sa, ești mi, ești Ucraina, ești tu. Salome, zura, ești ulis, gans, ha, de bebe, ze, troga, da, uite. Calbaton Tamar. Răgăsnești story mesiji, ogușin, răzit cu Calbaton Mazura Bishulma. Magram, colul tu smisi ganz, hade bebi, steba im sakmes, răzit cu Aketeps Holme. Mihal Sakashvili, tauit, hades, kadece, ma, britanelii jurnalisti, cerili, romelic, kieu post, ma, da, beč, da, story, da, se izgaba, rom, gata, uisuplet, Sakashvili, gata, uisuplet, Sakartol, da, gata, uisuplet. Sam, harogan, se potrebite, s regioni, rusuli, imperialism, iskan. Mezura Bishulis Gans Hadepepi. Misi Mothona, Michel Sakashulis Mimar, Aram Holod Arshet Hale Baramet Mothona, Moihados Bodishi Moinanios, Ramdenet Humanuria est Quentuis, da, I am Bodishis, Sapchota, Mothone, Romelitis Moda, Copilipolit Patim Rabis Mimar, Tuanareti, Mogusmania, Guina Havchuani Toilet, Aseti Mothone, Bida Aseti Monanie Pepiho, Romitas Helmdran of the Sapchota regime, the Censura, Colotis, Achla, Tuanes Guesmit, Titkos Ara Sapchota Adamianis. Salome Zurabishulis, რომელიც არც კი დაბადებულა საბჭოთა კავშირში, არც გაზრდილა და თავისუფალ საქართველოს ჩამოიყვანა მიხეილ სააკაშვილმა. აი ეს მოთხოვნა თქვენთვის რამდენად მისაღები ან რას ნიშნავს ზოგადად? Გმადლობთ, თემი ამაზე ვისაუბრე და ვთვლი, რომ ეს არის ზუსტად ის ნაწილი, რომელიც კატეგორიულად მიუღებელია ჩემთვის, იმიტომ რომ ძერერთი ოდნავ მაინც თუ გვესმის სამართლის საფუძვლები, რა თქმა უნდა, ადამიანს უფლება აქვს აღიაროს, მისი სინდისის თავისუფლების ნაწილია ბუდის მოიხდის თუ არა, მაგრამ ამის შემდეგ დამატებით მოწოდება დამნაშავეს, ეგ ბანგერ ბადრიესებო არ აღიარებს და მაგრამ ეს იმას ნიშნავს, რომ ბადრიესებოს ციხეში არ ჩასვამენ, სასამართლო ბარისთვის არის. ადამიანს აქვს უფლება დაიცვას საკუთარი თავი, ეს არის ფუნდამენტური უფლება. Და ადამიანს უფლება აქვს არაღიაროს საკუთარი დანაშაული. Და როდესაც ამას მოუწოდებ, ესე იგი ფუნდამენტურად პრობლემა გაქვს ადამიანის უფლებებს. Და რა უნდა აღიაროს უსამართლოს სასამართლოს პირობებში? Adamiani, როდესაც ართულის რომ რაღაცა უნდა აღიაროს და მოუწოდებს, შენ პირდაპირ მის ღირსებას ეხები. Ამიტომ ამ ეს ნაწილი მე მაქვს შეფასებული და ვთვლი, რომ ეს ნამდვილად არ არის, ასე ვთქვათ, ჰუმანური მოწოდება. Ეხლა მეორე ნაწილს, რაც შეეხება პოლიტიკის. მიხეილ სააკაშვილმა არაერთხელ განაცხადა თვითონ საკუთარი ინიციატივით, რომ ის ქართული პოლიტიკით უკვე აღარ არის დაინტერესებული, ის არის იმედგაცრუებული. შესაბამისად, სხვა ტიპის რა აღიარება უნდა კიდე. Ანუ ადამიანმა ეს თქვა, საჯარო განცხადებები გავრცელდა, ამასთან დაკავშირებით სადმე უარყო მე ეს განცხადება მიხეილ სააკაშვილმა თუ რა. Ამიტომ ძალიან ბუნდოვანი იყო ეს აი სულისკვეთება, რატო ჩაწერა ეს თავის განცხადებაში საქართველოს პრეზიდენტმა, მართლა არ მესმის, მაგრამ რა ვიცი, მისი ალბათ, რა ვიცი, მისი გადაწყვეტილება, მაგრამ თვლი, რომ ძალიან კაფეოდა აქ მიხეილ სააკაშვილის ნაცნობი, რას აპირებს მომავალში და საერთოდ არ აპირებს საქართველოში ყოფნას. Უბრალოდ ერთადერთი საკითხი დგას ახლა, რომ მისი ჯანმრთელობა წარუშლებლად არ იქნება დაზიანებული და სამწუხაროდ საფრთხე შეიძლება სიცოცხლესაც კი შეექმნას. სამწუხაროდ ეს დაზიანება. Ამიტომ ეს არის ახლა საფიქრალი და სალაპარაკო და არა ის, რომ რა აღიაროს და რა და ის რა გააკეთოს მან, მან თქვა რას გააკეთებს, მან უკრაინულად ილაპარაკა საკუთარ სასამართლო პროცესზე. მეტი რა უნდა გააკეთოს ამ ადამიანმა, მართლა არ ვიცი, ამიტომ მგონია, რომ ძალიან უსწორფულია მსგავსი ტიპის მოწოდებები მასთან მიმართებაში. აქ მთავარი არის ის, რომ მის ჯანმრთელობაზე ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ყურადღება არ მოვადუნოთ არავინ და მართლაც
ar da guidges, სახელმწიფო ბრივად, წარმოდგენაც კი არ მინდა უბრალოდ, ისეთი შედეგი, რაზეც ახლა თქვენ ლიერ ციტირებული ავტორის. როგორ უყურებთ თქვენ ამ საშინელ პერსპექტივას, თამარ? Მე მინდა მაყურებელ შევახსენოთ, თქვენ როგორც პოლიტიკოსი, როგორც ადამიანი, მათ შორის როგორც უფლებადამცველი, კარგად იცნობთ მიხელ სააკაშვილის საქმე სამართლებრივად და ახლა ფილოსოფიურად მინდა გკითხოთ, რას ნიშნავს საქართველოს დღევანდელი ხელისუფლების ასეთი დამოკიდებულება მიხელ სააკაშვილის მიმართ? Ხედავთ თუ არა ვთქვათ პუტინის საცეცებს და საითკენ მიაქანებს ასეთ მძიმე პერსპექტივის შემთხვევაში საქართველოს ხელისუფლება ქვეყანას? აი, წარმოიდგინოთ ახლა, რომ ჩვენ ვლაპარაკობთ ასეთ რამეს. ევროპამ გამოგვიყო ვალდებულებების შესაძლებლად 60 მილიონი დოლარი ევრო, რომ ჩვენ ქვეყანაში გავყავით სამართლიანი სასამართლო და ასე შემდეგ. ანუ ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულების შესაძლებლად აქეთ გვეხმარება ვართ 60 მილიონს. ამერიკის შეერთებული შტატები კიდე სამხედრო დახმარებას გვიყოფენ და ასე შემდეგ. რატო გვაძლევენ ესენი ამათ უკეთესად ცხოვრობდეთ, ხო? იმიტომ რომ ადამიანის უფლებების სტანდარტი იყოს დაცული. ანუ ისინი ევროპული ადამიანის უფლებების სტანდარტი და სწორედ ის ფილოსოფია, რაზეც დგას დემოკრატიული სახელმწიფოები, ამბობს, რომ ჯერ ერთი პრეზიდენტების მიმართ თუ არ არსებობს უტყუარი, მათ ციხეში არავინ არ სვამს, სხვა ტიპის კონდიციებს იყენებს. მეორე, როდესაც პენიტენციურ დაწესებულებაში ეს ადამიანის ასეთ მდგომარეობაში არ უნდა ჩავარდეს, 46 კილო არ უნდა დაიკოს, ამიტომ არის განგაში თუ არა კიდევ ერთხელ შევახსენებ ყველას, რომ მიხელ სააკაშვილი რო ჩამოვიდა საქართველოში და დააკავეს, ევროპელებს განგაში არ აუტეხნოთ. მაგრამ ატეხეს მაშინ, როდესაც უკვე დაინახეს, რომ პრობლემები არის ადამიანის და უფლებების დაცვის სტანდარტთან დაკავშირებით, საფრთხე ექმნება მის ჯანმრთელობას და სიცოცხლეს. და ეს სხვაობა უნდა დავინახოთ აუცილებლად. და მნიშვნელოვანი ეს არის, რომ თუ ჩვენ ვერ დავინახოთ, რომ ადამიანს უჭირს და მას სჭირდება მოვლა, ხელის შეშველება, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ აბსოლუტურად არ ვართ ახლოს იმღირებულებებთან. და თუ იმღირებულებებთან არ ვართ ახლოს, ერთხელ მოტრიალდება ევროპა და გვეტყვის, რომ ამდენი ტყუილად დაგეხმარეთ, იმიტომ რომ თქვენ მაინც არ გინდათ იცხოვროთ ადამიანის უფლებების სტანდარტი. არსებობს მოსაზრებები, რომ ეს მთელი ეს მცდელობები, მათ შორის კობახიძის განცხადებები და ხალხის ხმის თუ ხალხის ძალის დღევანდელი განცხადებაც ალბათ ნახეთ უკვე, ბატონ თამარ, სწორედ აქეთკენაა მიმართული, რომ ევროპამ თვითონ თქვას უარი საქართველოზე, იმიტომ რომ საქართველოს დღევანდელი ხელისუფლების ერთადერთი ვექტორი რუსეთი არის. ალბათ ნახეთ ის განცხადებებით, როცა კარასინის მოადგილემ ამხილა საქართველოს ხელისუფლება, რომ სწორედ საქართველოს ხელისუფლების ინიციატივა არის ახლა პირდაპირი ფრენების აღდგენის წინადადება რუსეთთან. კი, სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადებამ ამას მოყვა დაუყოვნებლივ მოგვიანებით, რომ ახლა რუსეთთან ურთიერთობების ხელახალი, ახალი ფაზის, ახალი გაუმჯობესების დრო არ არისო. ეს დირექტივა არ არის, უბრალოდ მოსაზრება იყო. მე ნამდვილად გეთანხმებით, მაშინ როდესაც მთელი მსოფლიო ცდილობს, რომ შეზღუდოს რუსეთი, შეავიწროოს, შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ ეს პატარა საქართველო და ასეთ პატარა ქვეყანა შეზღუდოს, მაგრამ აქ ხო არავინ არაგობს ჩვენი წვლილი რამდენ, ჩვენი გადაწყვეტილებით ჩვენ დავამარცხებთ რუსეთს თუ რა, მაგრამ აქ არის კეთილ და ბოროტ სამყაროს შორის იმის ჩვენება, ჩვენ რომელ მხარესა ვარ. ესე ჩვენი რესურსების ფარგლებში რისი გაკეთება შეგვიძლია, ხო? შესაბამისად მე იმედი მაქვს, რომ ესეთ უგუნურ გადაწყვეტილებამდე ხელისუფლება არ მივა და არ დაიწყებს ოფიციალურ, ასე ვთქვათ, ნაბიჯების გადადგმას, ოფიციალურ ნაბიჯების გადადგმას ფრენების აღსადგენად. შეიძლება ეს ნიადაგის მოსინჯვაც იყოს საქართველოს ხელისუფლების მხრიდან, ნუ გამოვრიცხავთ, მაგრამ რამდენად სწორი და ადეკვატური რეაქცია დახვდა ამ ინიციატივას, როგორ ფიქრობთ თქვენ? ან რატომ აქვს ასეთი და საზოგადოების მხრიდან ცალსახად ნეგატიური პოზიცია დახვდა? მე ვფიქრობ, რომ ამას მიაქცევენ ყველაფერს. კი, მათ შორის კვლევებმაც აჩვენა, რომ საკმაოდ მაღალი პროცენტი ეწინააღმდეგება რუსეთთან ურთიერთობების გაუმჯობესება საქართველოში. და ბოლო შეკითხვა, კობახიძის გუშინდელი განცხადებები, რომ ბახმუტთან ბრძოლის დროს ვერ იმარჯვებს უკრაინა, მას ის კი არ უთქვამს, რომ არ გაუთავისუფლებია ტერიტორიები?
Ucrainas. Man tkva rom ver aiqo. A titkos Ucraina iqos damqrobelebs. Am wordingsats aqs albat udidesi mnishnaloba. Tkven ra gaiget, ra moisminet Gushin Qobakhidzis mkhridan. Is rats man tkva sheizleba ragats orkvirian brzolashi iqos logikastan kavshirshi rom Ukrainas ragats tsarmateba ar khonia orkvis ganmalobashi, magram tu gavitvalisnebt ert tslian oms, sadats 140000-amde rusi samkhedro ari mokluli da mteli msoplio chartuli akhla Ucrainis teritori Oriaze, simartlis gasamarjoblat, tavisuflebis gasamarjoblat, romelis arexeba mkholod Ukrainas, es civilizatsiouri brzola ari, ratom konda aseti toni, aseti gamotsla Irakli Qobakhidzes, ras achuevs is sakartvelos mosakhleobas da es tavis rtsmena ari tu, avtsi Vidzina Ivanishvilis magalitat mosazrebebi romelis gaakhmova naotsnebis tavmjdobare. Cagutul meu, m-am dus la Hrmatul Gerard, am slăbit, am dus la Hrmatul Ucraina și am dus la Hrmatul Ucraina. Da, zusta de cis, sitcorbi, srogor, da, lagos, a fi se ubunde, bite, ce ni gade, ce mi stă să spui, sa cum tava realist, istru, ce au ațile, tom sam crpanas, da, am telies mereu cu component, ebi, ver, aigo, mi-a zis cu atrusetii, am, da, pe zemozile, da, Ucraina și da, se șende. E, sara real se biti, imita roman, a se vedea în care gade, istru, am informații, ca de multe ori, tot mă cală chiar actens. Magram, tava remesigi, când aș vrea vreo economia, Ucraina artise zilierie, îi va da ușcat roboțele vașchandes, da, Andrei, ce nu ați le pus să cartolu? Ce nu ați spus politicul zâlă romel să mă să cartoușos? Ce să vă visez? Iis roboțe putau să mă să mă zara carse bătiu nișo. Iis tău iis ziri tăd mesaj să mi colba, romita scuie obne bară omni roarare ce nu dăm să fureba. Spas mi-a cura pe sua credă. Să interesă definiția. Da bolos, rogor credaut, mă opoziție izga acte europis perspectiva, scapătăm tamar să dicne bătit cuena. Aset trosta, răuți, comentire baru ar gămoguie, să poți dar să boli maule nebit gămo să auzi răși, că dau timp zimem tuli, tu cum ar obi, dar nu Ratmone, cam o să vorbim aici, mașirom, tu când mă brzolam, ce întâlnir te do, medii brzolam, mie mocsa isram, o 50% din structură de ba, Europa, da, rat cam unde ai să brzolam, zustat, arunda șeutscovitot, si martlis la paradi, arunda șeutscovitot opozițiam, da, o să o trăiți să arce unde și unde da, o vorbesc cu cartul de odsneba. Es brzola, unde ar trebui de zrobor, parlamentii, a se parlament scare, ასევე ნებისმიერ სივრცეში. Ეხა ძირითადი ბრძოლა არის საინფორმაციო ბრძოლა. Დღეს საქართველოში ჩვენ ოცნებას უნდა მოუგოთ საინფორმაციო ომი, რომელთაც ისინი უბრალოდ თავიანთ აღმოჩენილ საქართველოს მოქალაქეებს, აი ესე არასწორ ინფორმაციას აწვიან და ცდილობენ, რომ აი მათ მოქალაქეების ბუნებრივ ადამიანურ ემოციებზე და შიშებზე იმუშაონ. Am să informații o mismos a gebat cu cește băstore, dar mi-am tom zâli am cu cește bă, dar am xod, dar mi-am nica guara mi-a stăvui suple băt. Am tuilat absolut drăguț. Romnozet m-am gândit că elim suple o tânx de bă. Capitan Tamar, didi mai dloba. Didi mai dloba, ce artiști sunt mai dloba, romi, gavit, ce oni sunt mari, vom fi dobă, bit parlamentist, ce oni Tamar Gordzaies, diplomat, tangigi, kubulașul, tangava, crțele, ptahla, sau bars, pe tangigi, mă găsau, nu bit. Mai dloba, ce oni sunt studia și moscul, știi, sunt vitre, tau, scapt, mă uitmă, uismenit, ce oni, da, sau lui partner, arabis, poziția, da, comentarii, bi, irakli, kobahitis, kușin, da, Poduas sferuitui, kușin, da, gamosuaze, gamohtomaze, da, gavac, ce oni sunt mari. Tavidan ve vambobdi rom zalian natelia rom aravin saerto daravin ar stilobs sakartvelos rusetsa da ukraina shoris omshi chartvas saerto daravin amerikis shertebul shtatebs ukanasqneli rats surs isa rom es omi gaphartovdes da sva kveqnebits moitsvas es iseti sasatsilo ganzkhadeba rom sakutari tavis unda rtskhvenodes da am sasatsilo ganzkhadebebs tavi unda daanebos is esghers titkos batoni Qobakhidze rusetis gamarjvebas gulshematkivrobs da chemi azrit es samartskhvenoa ერთადერთი ომის პარტია ახლანდელ კონფლიქტში პუტინი და რუსეთი არიან, რომლებმაც სისასტიკეები და ომის დანაშაულებები ჩაიდინეს უკრაინაში. ქართველებს ძალიან კარგად ესმით რუსეთის აგრესია, რას ნიშნავს კრემლის მიერ საქართველოს წინააღმდეგ მიმართული ძალადობისა და მიმდინარე ოკუპაციის, საქართველოს ორი რეგიონის, აფხაზეთისა და ცხინვალის, ნაბიჯ-ნაბიჯ არალეგალური ანექსიის გათვალისწინებით. Omis partia namdulat arsebobs Ukrainis tsinaagmdeg da mas Putini martavs, man daiqo da agrdzelebs amoms. Arsebobs im adamianebis koalitsia, tuknebavt partia, romlebits Ukrainas mkhars ucheren gadarchenistvis brzolashi. Mati umetesoba sakartvelos ucherda mkhars 2008 tsels. Nu tu Irakli Qobakhidze fikrobs, rom mashin shevtsdit, radgan akhla ise chans rom is chvens Ukrainisadmi mkhardacheras etsinaagmdegeba.
Ho, patron Gigi. Washington-i dana es gamoctili diplomatebi, think tankebi saubroben Kobachidzis ganzxadebebze. Chota uherkhulia, didi batiovits aris tuarts. Kobachidzistvis, magram martla qvela shokshi chaagdo Kobachidzis gushindelba gamostvam, rom saerto jamshi Ruseti igebs am oms. Me ar vitsi, romeli samkhatro ekspertabit khelmtsvanelobs, an visi mosasrebebit Kobachidze, magram faktia rom mas atquveben. Da, drăgostele, picrop storat, tkva, Levan Khabeishvili, marom, asetikans, hadebe, bis autori, unde ahmočne, skabaevs, ta salaviovis, guerti, ta sankcirebul, ta sieši. Radom tkva, rogor picrop, ta kven rogor diplomat, rogor gesmit, aseti pozicionireba, khelisuflebis mkhridan. Mesmis ise rogor aris. Anu, pirveli, albat unda tkvat is rom, ba rogor chans, nu, rogor chans kiar ese, ara. Ivanishvili, tkvat, tel informatsia sieps, pirdapir Kremlidan. Nu, argulis hop, auzeat Kremls. Mi-e structură. Nu, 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 Ucurept, rasambops, halis, uplebats, catimetze, rustau, iorzeho. Da, camu, ca tu ai nimos, asa, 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 Erti, ეს ar mola para că tau iro melit, nu am de nihania, urul tahmo anepsimas, rad muzdis, cu atât mesajis sahit, an la gata s-a sahit, Ivanishvili. And quince robot schobi darts monebuli, hartrom esararis individualuri, mosas rebakov. Absolut, darts monebuli, ararsebus, cartul, odsne bașida, am gubșida, am sistem, aș rumel, cec na Ivanishvili. Individualuri, mosas rebabi, niștaus, carieris das rolemas. Da, tu ai sabanco baratis, asta tu ai gaukmebas, romozec, o tuurat, ġdeba, ogurce genie zahien, tu ai mahuti. Esare, meterpe. Achedan gaum dinar, ara, es tragiculia, zogada, esare, sașinele, barat, ġdeba, magram, nu, schema turat, este tu uitare, bă. Ha, Mati Suleri Zmari, are egetiv în Girkini. Girki Strelkov, Girkini. Igor Strelkov, Girkini. Donetskis. Copili, Donetskis, da, ai uprosit Facebook, polkovnikia, romanbat, stau iz droze, ori Zalem, Binzurida, sa sazizgare roli, tamașa, tu cot, telaim, tamași. Tumca, ehla, ședarebi, tu pro, tu cot, ehla, anti-Ukraine le-a dat, tu cot, čuenia ne-ar, ne-am dulat, magram, cațilebi, tu pro, džansah poziție vzea. Girkinis specialul răzăvăcitre ai bolu monatcenebi răsă obrubs răze să obrubs Girkini igive Ucrainis prontes vei martula bitra. Ეს არის კატასტროფა, ესე წერსეს კაცი პირდაპირ აცხადებს. Ორდა თქვა აი ბოლო დღეების განმავლობაში თქვა იგივე მუგლედარში კატასტროფული დანაკარგები დღეში კარგავენ 1000 მებრძოლს. 1000 სამხედრო კარგავენ დღეში 200 ეგრეთ წოდებული ტვირთი 200 სახით, ანუ გარდაცვლილების სახით. Და გაცილებით მეტი არის კიდე დაჭრილები, ხო? ისეთი დაჭრილები, რომლებიც მე ვეღარ დაბრუნდებიან, თქვათ, საბრძოლო მწყობში. Ეს ისე უბრალოდ ისე ცნობისთვის. Და ეხა გარკვეული, თქვათ, ტაქტიკური რაღაცა მომენტები, ხა მე ამას რატო ვლაპარაკობ? Მინდა რომ ჩვენმა მოსახლეობამ იცოდეს, იმიტომ რომ თქვათ, და არის გარკვეული ნაწილი ჩვენი მოსახლეობის, რომელიც არის აბსოლუტურად როგორ გითხრათ, ფრუსტრირებული და სხვა გან არის საერთოდ, იმიტომ რომ არ აქვს ალტერნატიული ინფორმაცია. დღევანდელი სისტემა, რომელიც შექმნა Ივანიშვილმა, ჩვენ არაერთხელ ვისაუბრე ამაზე, ორ საყრდენზე დგას. Ეს არის აგიტაცია, რუსული ტიპის აგიტაცია, პროპაგანდა და ეს არის კორუფცია.
corupției garșemu are îngărti ane bulebi, tocat ai telegi gupi, tocat ai mat garșemu copii de mine bi, da sașinele, ai seti, sabciota, uzdat, ianit, lebis, ai seti, șișueli, ragatsam, hețuri, agitația, propaganda, rumulitați, absolut tot abitureben, ima da mine bi, rumulitați, scho alternativul informației, agabis, sașule bara. A esariz alemnuștelovani, esariz un taures. Eha, tu nevas moncent. Orio de situa minde, tkva. Eha, is rom, tkva, dres, Sakartvelo aris, Rusetis, Iranis, tkva, Belorusis, gverdit, amashuke, agaravis, ce agare pareba, da, tkva, ai čueni kolegevis, ai gamuhma ureba, ai seti, amuprkeva, mati, intro, sajt, arigev, den, tani, šuia, tati, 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 da, se șemdeg, da, se șemdeg, da. Achidan gaum din areh, am cațat s-a rupt cu at aeseti sahis ganz hade bagasca, achetem scho, e zalem beuram ze metroleps. Es metroleps, kide imaze, rom es hulpi, rom el samat gonia trog, ragasnaira, tan gaz de banga, da orde, ba nilnila, ici me baut, cu at mat, kisris garcemu, tam tower kiseri, cu at am gole șapisari, Ivani Șuili, rom el ca e cu ada per samas martaus, cu at schadie sa idanat. Dar rog, magram, ori sit cu aminte, da, am atoi trameze. Zul pasom megoprebo, ce mo debudat zmebo, minda i tsode tertiram. Ai igiop irol msople omshi, Sakartvelo, samtsukharo taghmushta, tsagebul banakshi. Germania damarcxta mashin, tumtsa fantastiuri, vtkat, kargveva moaghtina, Ruseti damarcxta, vtkat, irol msople omshi, magram sabolo jamshi, vtkat, moghta Germaniis, vtkat, damarcxta Germania, da Sakartvelomats amis gamo bevri name dakarga. Matșoris, nații lobriu, da, mă uchide lobriu, problema ți-i gădat, că i-ți ce vze carga trut, că germanii lobriu zgasului și emde, că și emo vida britanul lui, că armia romelica este din ahiura de ocupație ori, că ho, ragața, context și că ho. Rato uiza hea, mă smă cu adapers. Es arda uiz gleba, coplius es arda uiz gleba, amis ahsnaro, i-ți trea, ce în carge bi vika uita, Ivani Șuili, cudi, ho, ho, es mai zaliar tu lihneba, da, sabolo jamshi, ჩვენ შეიძლება ძალიან არასასიამოვნო რაღაცები გველოდეს წინ, იმიტომ რომ ჩვენ გარდა იმისა, რომ გვაქვს ეგზისტენციური პრობლემები, ხო? ასევე გვაქვს ძალიან სერიოზული პრობლემა, რაც არის დაკავშირებული საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასთან, ხო? Ეხლა აიყო ამის შანსი, და არის ამის შანსი. ბენ ჰოჯესიც ამაზე არ არის. რა თქმა უნდა, ამას არ უნდა ახლა ბრმა უნდა იყოს, რომ ამას ვერ მიხვდე, ხო? და ამ შანსაც უშვებთ ხელიდან, თქვა, ხო? იმის გამო, რომ ვერ ვახერხებთ აი ამ შლეგი, თქვა, ადამიანის და მის გარშემო მყოფი ადამიანების, თქვა, რაღაცნაირად განეიტრალებას და დავასრულებთ უნებას, მომცემთ. ძალიან მინდა მივაქციო ყველას ყურადღება იმაზე, რომ აი ეს საშინელი პროპაგანდა, რომელიც მიდის საქართველოს, თქვა, აი ამ ეგრეთ წოდებულ, თქვა, პრო სამთავრობო ტელევიზიებში და არა მარტო მან, ხო? Ეს სამწუხაროდ იძლევა თავის შედეგებს. ახლა ჩვენ საუბრობდით თქვენი ეს პროპაგანდა არის ქვეყანა ომს გადაარჩინა ქართულმა ოცნებამ? ეს პროპაგანდა იქაც იმარჯვებს. ეს პროპაგანდა არის, აი რაც თქვით, ეს არის მთავარი, ეს არის ღერძი, რომ აბა უმი გინდათ, აბა აბა რა ვქნათ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ამას აქვს კიდე სხვა განშტოებები, ხო? ბატონო გიგი, აი ცოტა ხნის წინ გამოქვეყნდა კვლევები. Mag propagandist ședegebi tu aris asahuli am club și tu dai nahet tkoen am sakit his gashla and the ice mirkam kornabul club și am asetui sau protoșil. Rasa birole, si am unul. Samțu harut esese. Samțu harut aris se hamedzan, se detalorat ce vi s-au luat cu atare sangari și romelit armuat gina NDIM, da, minda githratrut cu at zogierti, cu at ședegi, ce întâi se hogama ognebeli. Ai magalitate terterti. Tkva, nu, da debiti aris, ro 80%, tkva, harts uchers NATO-shi da Eurokavshirshi gaertianebas, da es zalie da debitia da me zan Miha Mokharule var amisi, magram aris praktikulat gamomritskhavi ragatseebi. An gamomritskhavi rogori itsit, ro absolutorat ro arari kontekstshi ro arzdeba iset ragatseebze apt, tkva, garkveul natsils adamianebis mitsemuli da debiti, tkva, ragats da. Ai magalitat. Ert-erti punkti aris eseti, tu ar meshleba აგვისტოში საქართველოს მოსახლეობის 25% თვლიდა, რომ ევროკავშირთან ჩვენი დაახლოების პროცესი არის წარმატებული. 25%. Და აღარ მახსოვს რამდენი თვლიდა, რომ ესე არ არის. Დეკემბრის მონაცემებით 30% თვლის, რომ საქართველო უფრო დაუახლოვდა ევროკავშირს, ვიდრე აგვისტოში.
Nu, ha, ეს არის როგორ 5%-ით მოიმატა. 5%-ით მოიმატა. Nu, ha, მთელი ტრაგედია იმაში არის, ნეტა ესე იყოს მართლა. ბატონო, აქვე 50%-ზე მეტი თვლის, რომ საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკა სწორია და წარმატებულია, მაგრამ სოციალურ-პოლიტიკურ ჭრილში თუ ჩავშლით ამ კვლევას, ყოველი მეხუთე ამბობს, რომ წასვლა უნდა ამ ქვეყნიდან, იმიტომ რომ პერსპექტივას ვერ ხედავს. Ყოველი მეხუთე კიდევ თვლის, რომ მას იმდენად სერიოზული ეკონომიკური პრობლემები აქვს, რომ წესიერი საჭმელიც არ უჭამია. Და ასე შემდეგ, ხა აღარ მახსოვს ზუსტი მონაცემები ამ კვლევის, მაგრამ რას ნიშნავს, როცა 51% თვლის, რომ სწორად მიდის ქვეყნის პოლიტიკური განვითარება და აი აქეთ ყოველი მეხუთე, რომელიც ძალიან მაღალი ციფრი არის, ამბობს, რომ მას შია და ქვეყნიდან წასვლა უნდა. აბსოლუტურად გეთანხმებით და უფრო მეცაც გეტყვით. Თუ არ მეშლება 6% თვლის, რომ კმაყოფილია ეკონომიკური მდგომარეობა. 94 იქ არის რაღაცა ძალიან მცირე ნაწილი, რომელიც პასუხზე უარს ამბობს, მაგრამ თუ არ მეშლება 80%-ზე მეტი თვლის, რომ ეს არის კატასტროფა ეკონომიკის თვალსაზრისით. ეხლა გეკითხებით, მეთქენ როგორ შეიძლება ვთქვათ, რომ ვთქვათ 80%-ზე მეტი თვლიდეს, რომ კატასტროფული ეკონომიკური მდგომარეობა არის და ამავე დროს 51% მხარს უჭერდეს, ვთქვათ, მოწონდეს თავრობის აგიტაციით, პროპაგანდით. Ეს არის პროპაგანდა და ეს არის შიშის ფაქტორი. ტოტალიტარული ქვეყნის ნიშნებია, უპასუხეს პასუხის გაცემის დროსაც კი შიშია. ამიტომ სოციალურ-პოლიტიკურ პასუხებში გაცილებით უფრო გულწრფელები არიან რესპონდენტები ხშირ შემთხვევაში. დიახ, მაგრამ აი ორი მომენტია რა. ერთი მომენტი არის აი ეს აბსოლუტურად აი ესეთი ხეცური პროპაგანდა, რომელიც მიდის ტყუილზე და სიბინძურეზე დაფუძნებული და ეს ხდება 24 საათის განმავლობაში და მე მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის მარტო ტელევიზიები. Ეს არის ასე ვთქვათ ვიღაცა ვთქვათ მათი ვთქვათ სამსახურში მყოფი ადამიანები, რომლებიც ყველგან ცდილობენ დაწებული საზოგადოებრივი ტრანსპორტიდან დამთავრებული ვთქვათ რაღაცა აი სოფლის ეგრეთ წოდებულ ვთქვათ რაღაც თავშეყრის ადგილებზე. განსაკუთრებით ცდილობენ ვთქვათ ამის გაკეთებას საქართველოს მოქალაქეები დასახლებულ იმ რეგიონებში, სადაც ვთქვათ ნაციონალური უმცირესობებია ცოტა უფრო მეტი. აი იქ განსაკუთრებით იქნება. ყოველთვის ხო, იქ განსაკუთრებით იზრდება. მაგრამ ჩვენთვის ეს არის ერთ დასკვნის საშუალებას იძლევა, რომ ყველანაირად ჩვენ უნდა ვეცადოთ, ასე ვთქვათ, რომ აი ეს საშინელი, აი საშინელი პრესი, რომელიც ვთქვათ ივანიშვილმა გააკეთა, მოახერხა და ამათი ძლის მანძილზე ჩამოაყალიბა, ეს დაფა რაღაცნაირად და ეს შრე უნდა გავარღვიოთ რა. აი ეს ტყუილებზე დაფუძნებული, როდესაც ეს ხდება ხალხის გაბითურება რაღაც ნაწილის რა, ნუ საკმაოდ სერიოზული ნაწილის, იმიტომ რომ 30% რო ითვლის, რომ ევროკავშირთან ჩვენ უფრო უკეთესი ვითარება გვაქვს დაახლოების თვალსაზრისით ვიდრე აგვისტოში, ეს მეტყველებს იმაზე, რომ ეს ხალხი საერთოდ არ არის თქვათ ამ ქვეყანაზე. ხო, მე აღარ ვიძახი სხვა დეტალებზე და სხვა იქ არის უამრავი სხვა დეტალი, რომელიც აი ამის საშუალებას იძლევა თქვათ, აი ამ შედარების საშუალებას იძლევა და ჩემი დასკვნა არის ესეთი რა, მე ესე თვლი შეიძლება ვწდები, რომ ეს არის აგიტაციის თქვათ შედეგი. მესმის, რომ თქვათ არის თქვათ მართლა ისეთი თქვათ ტიპაჟები და ისეთი თქვათ პროცენტულად რაღაც გარკვეული რაოდენობა მოსახლეობის, რომელიც ნუ რაც არ უნდა თქვას ივანიშვილმა ყველაფერზე ხელს აუწევენ თქვათ, ხო? ადმინისტრაციული რესურსი, ძირთად ეს არის ადმინისტრაციული რესურსი და თქვათ რაღაცა, რომელიც ყველა ხელისუფლებას ასე უწევენ. ხო, და რაღაცა რამოდენიმე პროცენტი, რომელიც ნუ არის მისი ერთგული თქვათ და მისი ერთგული კი არ არის, თავის ერთგული არა. დიპლომატიის ისტორია გვიყვება ასეთ დროს გამოსავალზე. Არსებობს ან გაწერილი რეცეპტები, ან ადგილობრივი ნიუანსების გათვალისწინებით გამოსავალს რაში ხედავთ თქვენ დიპლომატი? Ვიცით რა არის, ესეთი რეცეპტები ალბათ არ არის, მაგრამ ნუ რეცეპტი ერთია რა, როდესაც შენი სახლი არის დასალაგებელი ან ინგრევა, ის სახლი უნდა გაამაგრო და გაალაგო. არავინ არ გააკეთებს ამას შენ ნაცვლად, არავინ. შეიძლება მოგეხმარონ, დაგეხმარონ, რაღაცნაირად გვერდში ამოგიდგენ, მაგრამ რესურსში ხედავთ ასეთ დროს? შეიძლება ეს წესრიგი დაამყაროს აქ შიგნით რესურსი. იცით რა არის? მთავარი პრობლემა დღეს მე რასაც უყურებ, ეს არის ის, რომ თქვათ ამ ხელისუფლების პირობებში, თქვათ და ივანიშვილის პირობებში და თქვათ აი ამ რუსული გავლენების აი ესეთი კატასტროფული თქვათ ესეთი რამე არასდროს არ ყოფილა. არასდროს არ ყოფილა საქართველოსში, თქვათ აი ამ ის წინააღმდეგ ბრძოლა თქვათ, ხო? ეს არის ჩემთვის ახლა ამოსავალი წერტილი. ის მეორე ნაწილია, თქვათ, მე მაქვს ამისი იმედი და რწმენა, რომ ჩვენ აი მეორე ეტაპს თქვათ, როცა მოვა მეორე ეტაპი, იმ მეორე ეტაპსაც რაღაცნაირად გადავლახოთ, მაგრამ ეს არის გადასალახი. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ეს
უნდა დავასრულოთ. Მადლობა, მადლობა. Საინტერესო იქნება ეს როგორ უნდა დავასრულოთ, როცა ქვეყანა უზურპირებული და მეტაცებული ხელისუფლება, არჩევნები, არჩევნებს აღარ გავს და საერთარაფერ აღარაფერს აღარ გავს. Ну, ეხა ეს სამული არ არის, ცხადია, მაგრამ აბსოლუტურად შესაძლებელია და მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ თქვა ეს ჩვენ შეგვიძლია თუ რაღაცნაირად შევძელით, არ მინდა სტრაფარეტრო გავერთიანდით, გამოერთიანდით, ეს ყველა უნდა ჩვენ თვითონ უნდა გავაცნობიეროთ და ჩვენ უნდა დავრწმუნდეთ ამაში. Მადლობა, ასეა, ასეა. Am tot harut teoriul, dar asta am teoria practică și când o hotărât. Mai multe băgi care cobleșuș, mai multe băgi care sunt mai ore bolse, se cu sati ani să informații și am de visat de apropiat de